ძროფლებმა ფოტოსესიისთვის იპოზიორეს. პატაძლები ფირზე რეტრო ფოტო ატელიეს ფოტოგრაფებმა გადაიღეს. 2013 წლის პოდიუმს 40-მდე პატაძალი დაამშენებს, თუმცა როგორც აღინიშნა, მათი ხილვა საზოგადოებას ფოტოკოლაჟითაც შეეძლება მანამდე. ეს არის რაღაც ძალიან საინტერესო ფოტოსტუდია, რომლებიც არიან ჩემი პარტნიორები და რაღაც ერთობლივად ვაკეთებთ აი ამ ორიგინალურ ჩვენებას. ფოტოსესიებიც არის ძალიან მრავალფეროვანი, აი დღესაც სტუდია რეტროში აღმოჩნდით, ერთი აქსესუარებით ხელში, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი გამოცდილება არის ჩემთვის, როგორც მოსაკვავისთვის და ასევე როგორც ფოტომოდელისთვის. რა ვიცი, პროექტს ველოდები უკვე ერთი სული მაქვს.